დაგიბრუნდით სურფასო ტელემაყურებლებო, განვლო რამოდენ მიწუთმა გაიჟღერა ორმა კომპოზიციამ დარწმუნებული ვარ თავისი განწყობა შექმნა მუსიკის უპირატესობების სწორედ ხომ აი ყველაფერში მდგომარეობს რაც შეეხება რიგით პირველ სტუმარს როგორც მოგახსენეთ და თუ კი დაგველოდეთ ძალიან სასიხარულოა ეს ფაქტი უნდა გაგაცნოთ და წარმოგიდგინოთ ბატონი ავთანდილ ოსეფაიშვილი 59 და ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე შუადღემშვიდობისა ბატონო ავთანდილ დიდი მადლობა რომ ბრძანდებით ჩვენთან ერთად მოგიხსენებათ თქვენს ჩემზე უკეთ საპრეზიდენტო არჩევნებამდე სულ უფრო და უფრო მცირედ რო რჩება ასე რომ თქვენი საქმიანობა და აქტივობებიდან გამომდინარე დრო გამონახეთ და დღეს ჩვენთან ერთად ბრძანდებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ყველაფრისთვის. გესალმებით მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის მართლაც საპრეზიდენტო არჩევნებამდე დარჩა 9 დღე უკვე საკმაოდ მცირე დროა ჩვენ ამას წინათ ხელი მოვაწერეთ ეთიკის კოდექსს სადაც პრინციპში დავდეთ საოლქო საარჩევნო კომისიის ასევე საოლქო საარჩევნო კომისიის ყველა წევრმა და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამაც მათ შორის რომ ამ დარჩენილ პერიოდში ამ წინა საარჩევნო პერიოდში ყველა პირობა ექნება შექმნილი ყველა საარჩევნო სუბიექტს რათა თანაბარ პირობებში კანონის შესაბამისად აწარმოონ თავიანთი საარჩევნო კამპანია და მოუწოდონ ამომრჩევლებს მომიდნენ და ხმა მისცენ მათთვის სასურველ კანდიდატს. ეთიკის კოდექსს გითხარით, ზოგადად ეს მე არის შემუშავებული და პროფესიონალური ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ არის ეს შემუშავებული, ეს უკვე მეხუთე წელია ამ კოდექსზე ჩვენ ვაწერთ ხელს. ეს გულისხმობს საარჩევნო ადმინისტრაციის ვალდებულებებს იმ კანონის შესაბამისი მოქმედებების განხორციელებისათვის, რაც უნდა განახორციელონ მათ, რათა ყველა არჩევნებში ჩართულ მხარეს, მათ შორის განსაკუთრებით ამომრჩევლებს მიეცათ სრული შესაძლებლობა თანაბარ პირობებში ყოველგვარი ზეწოლისა და შეზღუდვის გარეშე აწარმოონ საარჩევნო კამპანია, მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და ამას გარდა ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ არ მოიქცევით ისე, რომელიც თქვა ჩირკს მიაყენებს საარჩევნო ადმინისტრაციის პრესტიჟსა და იმიჯს. რა თქმა უნდა, აქ ბევრი აკრძალვაც არის საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომლებისთვის, ეს გახლავთ. თუ არ დაიზარებთ უკვე. კი ბატონო, ჩამოვაყალიბე. ჩვენ არ აქვს უფლება მივიღოთ პარტიების მიერ ორგანიზებულ რაიმე მასშტაბურ ღონისძიებებში, ასევე დავესწროთ მათ მიერ ორგანიზებულ რაიმე შეხვედრებს, წვეულებებს, მიიღოთ რაიმე სახის საჩქარნიებს მერი პოლიტიკური სუბიექტისაგან. ჩვენი ვალდებულება და ჩვენი მოვალეობა ყველას ვემსახუროთ, ვინც ჩართულია საარჩევნო პროცესში და შევქმნათ ისეთი გარემო, რომ მათთვის ძალიან ადვილი და მარტივი იყოს კანონის თანახმად და აწარმოონ სრულმასშტაბიანი საარჩევნო კამპანია და თავისთავად ცხადდნენ მიაღწიონ თავიანთ სასურველ მიზანს, რათ მათ დასახული აქვთ როგორც საარჩევნო სუბიექტებს. ეს რაც შეეხება კომისიის წევრების უფლება ვალდებულებებს და ამ შემთხვევაში ამომრჩევლის ვალდებულებები ამომრჩევლის ვალდებულება რა არის კარგი შეკითხვა ამომრჩევლის ვალდებულება გახლავთ ის რომ მოიხდეს თავისი კონსტიტუციური მოვალეობა მივიდეს საარჩევნო უბანზე და დააფიქსიროს თავისი პოზიცია მე მინდა მიმართო ყველას და განსაკუთრებით ახალგაზრდობას თუნდაც ის ვინც პირველად იღებს მონაწილეობას პირველად იღებს საარჩევნოში მონაწილეობას ნუ ჩათვლია რომ მათ ხმას რაიმე გარანტიული მნიშვნელობა არ აქვს სოჯი ერთი ხმაც კი გარანტიული შეიძლება აღმოჩნდეს შედეგის დასაფიქსირებლად, ამიტომ მინდა ვთხოვო ყველას, ვისაც ამის შესაძლებლობა ნამდვილად ექნება, არ დაიზარონ, გამოვიდნენ 28-ში არჩევნებზე და ყველანი მივიდნენ საარჩევნო უბნებზე, რათა თავიანთი კონსტიტუციური მოვალეობა მოიხადონ და ხმა მისცენ მათთვის სასურველ კანდიდატს. როდესაც არჩევნებში მონაწილეობაზე ვლაპარაკობდა განსაკუთრებით ამომრჩევლის ფუნქციაზე, არ უნდა დავავიწყოს, რომ ამომრჩეველი უმთავრესი ფიგურაა არჩევნებში ჩართულ მხარეებს შორის და მის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერანაირი თქვა ვერც წარმატება, ვერც თქვა რაიმე გადაწყვეტილების მიღება ვერ მოხერხდა, რომ ამომრჩეველი არის მთავარი კომპონენტი ამ პროცესში, მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება აისახება ქვეყნის განვითარებაზეც, აისახება აგრეთვე ქვეყნის წინსვლაზეც და ისახება რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმ პასუხისმგებლობაზე რაც თითოეულ საარჩევნო სუბიექტს ხალხის მიერ მოპოვებული მანდატების შესაბამისად უნდა განახორციელონ თავიანთი მართველობა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ამიტომ ჩემი დიდი თხოვნაა ყველა გამოვიდეთ 28-ში, მივიდეთ საარჩევნო უბნებზე და მივიხადოთ ჩვენი ვალი. რამდენად რთულია ზოგადად როგორც ბრძანეთ ორივე მხარე თანაბარ პირობებში ბალანსი დაიცვათ ეს ყველაფერი ხარმონიულად. იმიცით რა ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებულია თქვით პოლიტიკური სუბიექტების პოლიტიკურ კულტურაზე.
არსებითად ეს განსაზღვრავს არჩევნების ლეგიტიმაციასაც. Თუ კი ჩვენ შევხედავთ, რომ პოლიტიკური სუბიექტები იქმნებიან და თქვა მოქმედებენ კანონის შესაბამისად, მათი საარჩევნო კამპანია არის ზომიერი, არააგრესიული, არ არის გამოყენებული სიძულვილი სცენა, არ არის გამოყენებული აგრესიული ტონი მისი ოპონენტების მიმართ, არჩევნები ყოველთვის ძალიან საინტერესო და კარგად ტარდება. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უამრავი საგანმანათლებლო ორგანიზაციის მეთვალყურეობის ქვეშ ვატარებთ ნებისმიერ არჩევნებს და ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა იმის გამხელა, რომ თქვათ საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ ამ საგანმანათლებლო ორგანიზაციებს რაიმე თქვათ ისეთი კრიტიკული რეკომენდაციები არ აქვთ. Თუმცა რაღაც ნაწილში შეიძლება მათ მიაჩნიათ, რომ ამა თუ იმ აქტივობის განხორციელება სხვა პრინციპით უფრო აჯობებს და რა თქმა უნდა ეს რეკომენდაციები ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია. ვითვალისწინებთ ხომ და წლით ვაუმჯობესებთ არჩევნების ადმინისტრირების ფორმასაც. წესად ძალიან ბევრი საინტერესო სიახლეა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში. ჩვენ ამ მრჩევლის ინფორმირება ორ ეტაპად ჩავატარეთ. პირველი ეტაპი იყო, როდესაც ფორმატით ვესაუბრებით ამ მრჩევლს, გავდიოდით ხალხავალ ადგილებში და ამ მრჩევლს ურჩევდით, თუ როგორ უნდა მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში ან როგორ უნდა მოიპოვოთ. მათი დამოკიდებულება როგორია? რამდენად საინტერესოა, როდესაც სხვადასხვა არის. ზოგ შემთხვევაში პოზიტიური, ზოგ შემთხვევაში შეიძლება აგრესიულიც კი იყოს. გააჩნია ვიცი და რაც არის კმაყოფილი ან უკმაყოფილო. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი საერთო ფონი არის ქვეყანაში, მაგრამ ის რომ თქვა საარჩევნო ადმინისტრაციას არ ქონდეს ნდობა და თქვა ამ მრჩევლს თქვა აი განსაკუთრებული აგრესიით გვეყურებს, ესეთ ფაქტები არ არის. ჩვენ რა თქმა უნდა მათ ვაძლევთ შესაბამის ინფორმაციას, როგორ უნდა გადაამოწონ საკუთარი მონაცემები ამ მრჩევლთა სიებში. ბოლო ეტაპი გახდათ პროექტი იპოვე შენი თავი, იპოვე შენი უბანი, ანუ ნებისმიერ ამ მრჩევლს, ვისაც ამ სურვილი ჰქონდა, ჩვენ შეგვიძლია მივეთითები და თუ რომელ საარჩევნოში რამე რულებით სასამართლოს გარწყვეტილებით არის საპატიმროში იმყოფება 5 წელზე მეტი ვადა აქვს მიჯილი. დანარჩენ კატეგორიას ყველას ეძლევა უფლება მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. იცით რომ ჩვენ სპეციალური უბანია გახსნილი ქუთაისის ნომერ მეორე პენიტენციურ დაწესებულებაში, სადაც არა მარტო თქვა თანამშრომლები ბადრაგი ეგრეთ წოდებული, რომელიც იმ დროს ვერ გადის ტერიტორიიდან, არა მარტო ისინი, არამედ პატიმრები, რომლებსაც დროებით არიან მოთავსებული და აგრეთვე 5 წლამდე აქვთ მიჯილი სასჯელი, ჩვეულებრივ აღჭურვილი არიან ხმის უფლება და შეუძლიათ არჩევნებში მონაწილეობა. ბატონო ავთანდილ, როგორც თქვენ ბრძანეთ, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის აქტივობა, მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ამის ფონზე რამდენად ელოდებით, რომ წელს განსაკუთრებულად ჩაერთვებიან მოქალაქეები და თავის თავზე დაკისრებულ ვალდებულებაში? იცით რა, მე მაძლევს იმეც ის, რომ ძალიან ბევრი ამურჩეველი მივიდა საარჩევნო უბნებზე და გადაამოწმა საკუთარი მონაწილეობები ამურჩეველთა სიაში. მატებადია ამ მიმდინარე არჩევნებზე სტატისტიკა? წელს რა თქმა უნდა საგრძნობლად იმატა ასეთი კატეგორიის ადამიანებმა. გარდა ამისა ბევრი ცხელხაზე რეკავს, რომელსაც აინტერესებს რაღაც გარკვეული ნიუანსები პროცესებთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა მათ ყველათ პასუხობთ. გარდა ამისა ძალიან ბევრი მოდის თვით საელჩო საარჩევნო კომისიაში, რომელსაც აინტერესებს თქვა ნამდვილად არის თუ არა ეს ამორჩეველთა სიაში. ჩვენ ბევრი შესაძლებლობა გვაქვს ერთ-ერთი ეს არის პირველი სწავლის ამორჩეველთა სიები თვითონ საარჩევნო უბანზე, მაგრამ სულაც არ ეძალება მოქალაქეს მოვიდეს ოლქში და იქ გადაამოწმოს თავისი მონაცემები. ჩვენ რა თქმა უნდა ცესკოს ვებგვერდის ნაშრომით აგრეთვე მათ ვუდასტურებთ, არიან თუ არა ისინი ამორჩეველთა სიაში და თუ არ არიან, მაშინ უკვე იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდიდან ვიგებთ, რა მიზეზი შეიძლება იყოს, თუ რა ადამიანს თქვა არ არის ამორჩეველთა სიაში, ანუ უარი. ძალიან კარგი, როდესაც ამორჩევალს ესეთ მრავალფეროვანი არჩევანი აქვს საკუთარი დაწესებულების და ყოველწლიურად ყოველი არჩევნებისათვის გაცილებით მეტი სერვისებით არის აღჭურვილი ცესკო, რომლითაც სარგებლობენ ამორჩევლები და ძალიან ბევრი და საინტერესო სერვისებია. განსაკუთრებით მე მაგალითად ძალიან მომაყობ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ჩვენ ყოველწლიურად ვამჯობესებთ არჩევნებში მონაწილეობის უფლების შესაძლებლობის გამოყენებას. და ის რომ წელს ჩვენს მიერ რიგით ბოლო პრეზიდენტი იქნება ერჩეული, ეს რა სახეს აძლევს ამ რასაც? ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის. აი შეიძლება ამიტომაც არის, რომ ძალიან ბევრი კანდიდატები გვყავს საპრეზიდენტო. რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველაზე პრიორიტეტული გახლავთ ის, რომ ყველა მათგანს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა მარტივად
შეხვდეს და კომუნიკაცია ქონდეს თავის ამომრჩეველთან, ამისათვის ადგილობრივ ხელისუფლებას ბევრს აკეთებს, სხვადასხვაურის არის გამოყოფილი სტენდები, სადაც შეიძლება მათი პლაკატები გაიკურას, არის აგრეთვე გამოყოფილი შენობები, სადაც ძალიან მარტივად შეუძლიათ მათ შეხვედრების ორგანიზება მოახდინონ ამომრჩევლებთან. ასე რომ ყველაფერი კეთდება, რომ ნებისმიერ საპრეზიდენტო და კანდიდატს ქონდეს შესაძლებლობა ძალიან ადვილად და მარტივად შეხვდეს ამომრჩევლებს, თქვა დახურულ სივრცეში, თორემ ახლა ღია სივრცეში მათი შეხვედრების გრაფიკზე ჩვენ რა თქმა უნდა არ მუშაობთ, ეს მათი პრეროგატივა და მათი გადასაწყვეტია, თუ სად რა ადგილებში შეხვდებიან ისინი თავიანთ ამომრჩევლებს. ერთი კი არის, რომ წელს მნიშვნელოვანი არჩევნებია იმ თვალსაზრისით, რომ მართაც პრეზიდენტს ვირჩევთ უკვე 6 წელი და ეს იქნება პირდაპირი წესით პრეზიდენტის არჩევა. მე იცი თქვა, რომ პარლამენტი გადაწყვიტა საპრეზიდენტო არჩევნების ბედს, მაგრამ რაც მნიშვნელოვანია, ხალხი ძალიან დაინტერესებულია, რომ აი ამ არჩევნებსაც ქონდეს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსი, როგორც ბოლო არჩევნების საპრეზიდენტო არჩევნები. და ხელის შემშლ ფაქტორებად რაც მოისაზრებთ, საუბრობთ, რომ შეიძლება ამ ყველაფერმა ის, რომ ჩვენ ვირჩევთ ბოლოჯერ, განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვიოს, მაგრამ რას მოისაზრებთ, რა შეიძლება იყოს ხელის შემშლი ფაქტორები? რა ვიცი, როგორ გითხრათ, არა, გააჩნია ყოველ კანდიდატს თავისი, ვთქვათ, პრობლემები შეიძლება ქონდეს. მართალია ისინი ჩვენ ამას არ მიმხელენ, მაგრამ რაღაც შეიძლება შემშელი ფაქტორები შეიძლება მართლაც არსებობს, მაგრამ მე მიმისხობ საარჩევნო ადმინისტრაციიდან გამომდინარე, ჩვენ ვცდილობთ პირიქით მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ მათ საარჩევნო კამპანიის ნორმალურ და სწორი კალაპოტით წარმართვას და რა თქმა უნდა არის ყველაზე მნიშვნელოვანი არ იყოს დარღვეული შესაბამისი კანონმდებლობა. და ამიტომ სწორად და კარგად მიმდინარეობს. ამიტომ ჩვენ პრინციპში არც ერთი კანდიდატი არჩევნების ბედს, მაგრამ რაც მნიშვნელოვანია, ხალხი ძალიან დაინტერესებულია, რომ აი ამ არჩევნებსაც ქონდეს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსი, როგორც ბოლო არჩევნების საპრეზიდენტო არჩევნები. და ხელის შემშლ ფაქტორებად რაც მოისაზრებთ, საუბრობთ, რომ შეიძლება ამ ყველაფერმა ის, რომ ჩვენ ვირჩევთ ბოლოჯერ, განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვიოს, მაგრამ რას მოისაზრებთ, რა შეიძლება იყოს ხელის შემშლი ფაქტორები? რა ვიცი, როგორ გითხრათ, არა, გააჩნია ყოველ კანდიდატს თავისი, ვთქვათ, პრობლემები შეიძლება ქონდეს. მართალია ისინი ჩვენ ამას არ მიმხელენ, მაგრამ რაღაც შეიძლება შემშელი ფაქტორები შეიძლება მართლაც არსებობს, მაგრამ მე მიმისხობ საარჩევნო ადმინისტრაციიდან გამომდინარე, ჩვენ ვცდილობთ პირიქით მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ მათ საარჩევნო კამპანიის ნორმალურ და სწორი კალაპოტით წარმართვას და რა თქმა უნდა არის ყველაზე მნიშვნელოვანი არ იყოს დარღვეული შესაბამისი კანონმდებლობა. და ამიტომ სწორად და კარგად მიმდინარეობს. ამიტომ ჩვენ პრინციპში არც ერთი კანდიდატისგან უკაცრავად არა გვაქვს შენიშნა, რომ ვთქვათ, ჩვენ რაღაცას ვაკლებთ ამ მათ საარჩევნო კამპანიას. მოგმართავენ ისინი ჩვეულებრივ წერილით, რომ უნდა სადღაც შეხვედრა იმ დარბაზებში, რომელიც გამოყოფილია ადგილობრივ ხელისუფლების მიერ, ჯერჯერობით გრაფიკის დამთხევა არ ქონია, ასე რომ მათ ხელი არაფერში შეშლიათ ჩვენგან გამომდინარე იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც გააჩნია საოლქო საარჩევნო კომისიას. ბატონო ალთანდევიძე, დაგემშვიდობები და მადლობას გადაგიხდით კიდევ ერთხელ ვიზიტისთვის. რამდენად ძიდია ზოგადად ის მისია, რომელიც CESCO-ს აკისრა და განსაკუთრებით აი ამ დღეს, რასაც არჩევნები ქვია და ესე დიდი ინტერესი ზოგადად, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატები, ასევე რიგითი მოკვდავები. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნდობის ფაქტორი. ისიც რომ ჩვენ მაინც ყოველთვის გვინდა რა მარტო მე ვიყო გამარჯვებული და სხვა არა, მაგრამ ჩვენთვის ყველაზე პრიორიტეტულია, რომ ყველა საარჩევნო სუბიექტისგან საბოლოო შედეგების შეჯამების დროს ქონდეს ძალიან მაღალი ნდობა და ამისთვის ძალიან ბევრი რამ კეთდება. თქვენ იცით, რომ საუბრო საარჩევნო კომისიიდან შემოსული შემაჯამებელი ოქმები მომენტალურად იტვირთება CESCO-ს ვებგვერდზე და ყველას უკვე პირდაპირი ეთერის მეშვეობით შეუძლია გადააკონტროლონ ამ საოლქო მონაცემების შეტანა CESCO-ს ვებგვერდზე. ასე რომ ჩვენი მხრიდან ყველაფერი კეთდება, რომ მათი სამდოობა დავიმსახუროთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საარჩევნო ადმინისტრაცია უკვე წლებია სარგებლობს ძალიან მაღალი ავტორიტეტით და ამას ის საერთაშორისო ჯილდოებიც ადასტურებს, რომლებიც ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაციას უკვე მერამდენიჯერ აქვს მიღებული. და მაინც რას ურჩევთ ამომრჩევლებს? ამომრჩევლებს ურჩევთ, გავიდეთ 28 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე და მოვიხადოთ ჩვენი კონსტიტუციური მოვალე. განსაკუთრებით ამას ურჩევ ახალგაზრდას, იმიტომ რომ თქვენი ჩართულობა ქვეყნის მართვაში იწყება სწორედ იმ საარჩევნო ურნასთან, სადაც თქვენ გარაცხოვნებას ჩაუშვებთ და საკუთარ არჩევნებს ჩაუშვებთ იმ
ძირითად ხუთი რომელიც შედეგადაც ხდება ლეგიტიმაცია ნებისმიერი საარჩევნო სისტემის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ და ჩემს ურფას ტელემაყურებლებს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენო რომ გადაცემის სტუმარი ბატონი ავთანდილ ოსეფაიშვილი 59-ე ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გახლდათ. შემდეგ თქვენი ურთიერთობა კი რამოდენიმე წუთში გაგრძელდება, კვლავ მუსიკალური პაუზა აიღებს სტარტს და შემოგიერთდებით, ასე რომ უნდა დამელოდოთ დროებით. ზედმეტი არ მინდა რა. ზედმეტად არის. პროფტი დაა.